საჯარო ბიბლიოთეკაში კი იაკობ გოგებაშვილის დაბადებიდან 170 წლის თავი და საბავშვო წიგნის დღე აღინიშნა. ეს დღე საბავშვო ლიტერატურის განვითარების ფონდ ლიმბომ დააარსა, რომლის დამფუძნებლებიც მწერლები ირმა მალასელიძე და მარიამ ციკლაური არიან. ფონდი მიზნად თანამედროვე მწერლების პოპულარიზაციას ისახავს. საბავშვო ლიტერატურის ფონდი მეხუთედ აღნიშნავს ქართული საბავშვო წიგნის დღეს და ვიფიქრეთ, რომ კარგი იქნებოდა თუ მთელი წლის საგამომცემლო სპექტრი იქნებოდა ქართველი მწერლებისა წარმოდგენილი. დღეს არის იაკობ გოგებაშვილის იუბილე, 170 წელი შეუსრულდა ამ დიდ წინაპარს და სწორედ იაკობ გოგებაშვილის 8 წლის გამო არის აი ეს დღეც ქართული საბავშვო წიგნის დღე მის დაბადების დღეზე დანიშნული. ჩვენი ფონდის მთავარი მიზანია ქართველი საბავშვო მწერლების პოპულარიზაცია, მათი ნაწარმოებების მიტანა მკითხვევამდე და ვფიქრობ, რომ აი ეს დღე, ამ დღის დაწესება ძალიან ააქტიურებს იმ პრობლემებს, რომლის წინაშეც დგანან დღეს საბავშვო მწერლები და ზოგადად საბავშვო ლიტერატურა.